არანაირი პრინციპული ქალი არ არსებობს. თუ შენ ფიქრობ, რომ იგნორი შენს რჩეულზე არ იმუშავებს, იმიტომ რომ ის ძალიან პრინციპულია. ეგ არის ის ილუზია, რის ინგრედიენტებიც ქალმა მოგაწოდა და შემდეგ უკვე შენივე ხელით შეჭამე და დაიჯერე ეგ ტყუილი. და იცი რატომ დაიჯერე? იმიტომ რომ ქალმა გითხრა, რას ნიშნავს საერთოდ ქალმა მითხრა. ქალის სიტყვას არაფერი ფასი არ აქვს. ქალის სიტყვები არის დეკორაცია, თავისი ქცევის შეფუთვა და მეტი არაფერი. ამიტომ ყურებს ფართოდ ნუ გაშლი და ნუ დაიზეპირებ მის ნათქვამს. ქალის ქცევას უნდა მიაქციო ყურადღება და არა იმას, თუ როგორ ფუთავს მაგ საქციელს. ქალი მოქმედებს მისი უკვე ჩამოყალიბებული ლიმბური სისტემის მიხედვით. შენ უბრალოდ ვერ ხვდები, რომ იმის მიუხედავადაც კი, თუ შენ ხარ ჯეისონ სტეთჰემი და ცოლად მოიყვანე ვინმე ლიანა კარდენახიდან, როგორი პრინციპულიც არ უნდა მოგეჩვენოს. 3, 4, 5 წლის ფარგლებში ის უკვე შენზე აღარ იქნება გაგიჟებული და შენს გაუფასურებას დაიწყებს. რატომ? იმიტომ რომ ის შენ უკვე ტელევიზორში აღარ გიყურებს. ის ხედავს იმას, რომ შენ გამოხვედი ტუალეტიდან და ჩარეცხვა დაგავიწყდა. ხედავს იმას, რომ თურმე ძილში შენს ხრინავ ხოლმე. იმას, რომ თურმე შენს დივანზე კოტრიალობ და ჩიფსებს ჭამ ხოლმე. ანუ აღარ არის თქვენ შორის ის სივრცე, რომ მან შეძლოს თავის თავში შენი იდეალიზაცია. შესაბამისად, შიგნით ურთიერთობაში შენ რჩები ქალთან ერთიერთზე, მის უკვე წინასწარ ჩამოყალიბებულ ლიმბურ სისტემასთან და შენს ურთიერთობის მართვის უნართან ერთად. მთელი პრობლემა კი იმაში მდგომარეობს, რომ მამაკაცთა უმრავლესობა არც პირველ უნარს ფლობს და არც მეორეს. ანუ არც ქალის პროგნოზი შეუძლია და არც მისი ემოციების მართვა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ შენ მხოლოდ 3 წლით ხარ მეფე. და რა, დავიჯერო შენს შემთხვევაში არ იყო მასე. შეიძლება უფრო სწრაფადაც კი დასრულდა, მაგრამ აუცილებლად მაგ ლოგიკით განვითარდა მოვლენები და რა შეცვალე შენ ცხოვრებისეულ პარადიგმაში იმისთვის, რომ იქ სიტუაცია აღარ განმეორდეს. დიდი ალბათობით არც არაფერი შეგიცვლია. შენ უბრალოდ სხვა ურთიერთობა დაიწყე, რომ ისევ დროებით გახდე მეფე და ზუსტად იგივე ლოგიკით დასრულდება ეგ ურთიერთობაც.